85 ორის წინააღმდეგ საქართველოს პარლამენტმა კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ერთ ვაკანტურ თანამდებობაზე ვახტანგ აბაშიძე დაამტკიცა. აბაშიძეს მხარი არ დაუჭერი ამ საპარლამენტო უმცირესობამ არ დაუჭირა. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ აბაშიძე შევარდნაძის დროინდელი კადრია და ის სტრუქტურაში ძველ ეპოქას დააბრუნებს. მართველი გუნდი კი ვახტანგ აბაშიძის პროფესიონალიზმზე ამახვილებს ყურადღებას. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ვაკანტურ თანამდებობაზე წარდგენილ კანდიდატებს შორის იყვნენ ლია მუხაშაურია და ნინო კიკნაძე. Როგორც დავინახეთ, აღდგა სამართლიანობა, კომუნიკაციების კომისიის წევრად აირჩიეს პიროვნება, რომელიც შევარდნაძის დროს იყო ამ კომუნიკაციების კომისიის თავმჯდომარე. გასაგები არის ყველაფერი, ეს სიახლეს ნამდვილად არ წარმოადგენს, უბრალოდ კიდევ ერთი დადასტურება არის იმისი, თუ სად ბრუნდებით საქართველოში. ხმა მივიცი ვახტანგ აბაშიძეს, ისევე როგორც უმრავლესობამ, ამ პროცესორით ალბათ ყველამ. ამას ძალიან მარტივი მიზეზი აქვს, კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია, ბატონი ვახტანგის შვილია, ასე ვთქვათ, მისი შექმნილია, მისი იდეა, მის დროს დაიწყო ყველა ის მოსაქმიანობა, მთელი საქმიანობა, რაც ამ კომისიას უკავშირდება და იმის მერე დაიქცა ეს კომისია, რაც იქ მოვიდნენ პარტიული თანამშრომლები. ველი ეპოქის დასაბრუნებლად ნამდვილად არ გადამწყვეტია, ეს ერთი. მეორე, ყოველ შემთხვევაში როგორც მარეგულირებელი კომისიის საქმიანობის თვალსაზრისით, ასევე სატელეკომუნიკაციო სფეროში საქმიანობის თვალსაზრისით, საკმაოდ დიდი გამოცდილება დამიგროვდა და მგონია, რომ ამას კარგადაც გამოვიყენებთ. შესაძლებელია უბრალოდ ამას კარგად გამოყენება და დანიშნოს მომავალი ვიჩვენება.